Idevertul magazinului a urat cronica scrisă de Ketevan Grigorashvili. Sakartvelos delegația premier-ministru Irakli Kharibashvilis khemtsvanelobit Shveitsariashi imqopeba, sadats Davosshi qovelcliul msoplio ekonomikur forumshi miigebs monatsileobas. Mtavrobis administratsiis press-samsakhuris informatsiit mdagegmilia Irakli Kharibashvilis or mkhrivi magali donis politikuri shekhvedrebi svadasva kveqnis liderebtan da mtsvelis saertashorisso kompaniebis dambuzneblebtan. Vizitits parlebshi sakartvelos premier-ministri sitqvit gamova shesabamis panelur diskussiebsets. Sakartvelos delegatsiis შემადგენლობაში, რომელსაც პრემიერ-მინისტრი ხელმძღვანელობს, იმყოფებიან ვიცე-პრემიერი ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი ლევან დავითაშვილი და საგარეო საქმეთა მინისტრი ილია დარჩიაშვილი. Კვლევარმა სამხედრო კონტროლიორთა ამერიკული საზოგადოების გენერალურმა დირექტორმა რიჩარდ ბრეიდმა იმედის კვირასთან საქართველოს დასავლურ გზაზე პროგრესსა და ქვეყნის შიგნით არსებულ პოლიტიკურ ფონზე ისაუბრა. Პოლკოვნიკმა ბრეიდმა აღნიშნა, რომ საქართველოს პარტნიორობა დასავლეთთან სულ უფრო მჭიდრო ხდება. მისივე თქმით, მოკლევადიანი პოლიტიკური ინტერესებით მოქმედო ჯგუფებმა ვერ უნდა შეძლონ ამ პერსპექტივას რაიმე ტიპის ზიანი მიაყენონ. Bolot stilizacii rasatmeva gurdebi sakartvelom euroatlantikur gzaze mnishuluvan tsinsulas miaghtsia. Sisqlit gadaikhada sagutari misrapebebistvis afghanetshi, rodesats NATO-s aratsevs sakhmtsipoebs shoris qvelaze didi kontributori sakhmtsipo iqo. Ukrainashi mimdinare moulenebis fonze ki dasavleti kide upro mchidrodi tanamshovlebs aghmosavlet evropastan, rats sakartvelosvisats globaluri garqvebis shesazdebloba ikneba. Mesmis ramdenad emotsiuri politikuri foni akhla sakartvelosh. Mitometes Ukrainashi Rusetis shejris fonze. Dat memgera rom sakartvelos tsor politikur gzazia politikuri moraluri da diplomatiuri mkhardajera sakartvelos khelisuflebam da sazogadoebam omis daqebis dghidan gamouchada ukrainas omshi chartvaze saubari ki aragonivrulad memachnia es ar ikneba mizan shetsonili arts regionuli usaptkhoebistvis da mitumetes arts sakartvelostvis shesadzlo amaze fikroma sruliad ara prognozirebat motsemulobamde miqveqanos sakartvelom unda shezlos dasavletis quratqeba storad gamoiqenos sagutari momavlistvis Ravin unda shezlos am perspektivas raime tipis ziani miaqenos. Germanelebi arts khoroben Salome Samadashvilis receptebit da mets ar mgonia rom unda vitskhorobt vinme Violas an Iankelis receptebit. Am shesakheb sakartvelos vitsepremierma Thea Zolugianma imedis kverastan saubrisas ganatskhada. Mas sakartveloshi utskhveli politikosebis ganatskhadebebisadmi arsebul damokidebulebaze isaubra. Da, hobit imas gavshom Salome Samadashvili gamodiode stili chuadghis sagamos germanul da prangul arxebze da germanul da prangerebs astavlides rogor ichovronda tsarmoedginit ramdene da ara seriozulad gamochdebian prangebi da germanelebi rom qoveldghe komentarebi aketon imaze Salome mas etkva Salome mis etkva khom es kharkharis donis anekdotia da chven ase vikcevit sakartveloshi da albat roa rom ასეთი ქცევა ყველა ჩემით დაწყებული სხვისით გაგრძელებული შევწყვიტოთ იმიტომ რომ გერმანელები არ ცხოვრობენ Salome Samadashvilis რეცეპტებით და ჩვენც მეც არ მგონია რომ ჩვენ უნდა ვიცხოვროთ ვინმე ვიოლას ან იანკელის რეცეპტებით ჩვენ ყავან ან ჩვენი ოფიციალური კოლეგები სახელმწიფო დეპარტამენტში მათი წარმოგზავნილი ოფიციალური ელჩია ქალბატონი კელი დეგნანი რომელთანაც გვაქვს შესანიშნავი ურთიერთობა ყვანან ევროკავშირში სხვადასხვა დეპუტატები Ახლა კი უკრაინა დონეცკში სარაკეტო იერიშებს ბოლო 24 საათში 7 ადამიანი ემსხვერპლა. Ომის 99 დღეს საოკუპაციო ძალები უკრაინის მშვიდობიან ქალაქებს ისევ ბომბავენ. Კასეტური ჭურვებით დაიბომბა მიკოლაევი. Ოკუპანტთა სამიზნე გახდა ჩერნიჰივის დასახლებული რაიონებიც. ჟიტომირში უკრაინის საჰაერო თავდაცვის სისტემებმა 4 რაკეტის განეიტრალება შეძლეს. ქალაქ მალინში კი სარაკეტო იერიშის შედეგად 1 ადამიანი დაიღუპა. Mariupolis მცხოვრებლები საფილტრაციო ბანაკებში გადახავთ ინფორმაციას ქალაქის მერის მრჩეველი ავრცელებს. Მისი თქმით 21 მაისს მარიუპოლიდან 313 ადამიანი ჯერ რუსეთის მიერ კონტროლირებად ბეზიმენეში მოგვიანებით კი რუსეთის ტერიტორიაზე გადაიყვანეს. Მათგან 55 ბავშვია. Mariupoli ამჟამად რუსეთის სრული კონტროლის ქვეშაა.
როდესაც აღმოსავლეთის ფრონტზე ყოველდღიურად 50-დან 100 ჯარისკაცამდე იღუპება წვევანდელი ასაკის კაცები ქვეყანას არ უნდა ტოვებდნენ. Ამის შესახებ უკრაინის პრეზიდენტმა პოლონელ კოლეგასთან შეხვედრის შემდეგ გამართულ ბრიფინგზე განაცხადა. Მანამდე პრეზიდენტის საიტზე პეტიცია გავრცელდა, რომლის ავტორებიც მოითხოვენ მამაკაცებს უკრაინიდან გასვლის უფლება მიეცეთ. Პეტიციას 25000-მდე ხელმომწერი ჰყავს. Ცნობისთვის საომარი მდგომარეობის გამო უკრაინის ტერიტორიის დატოვება 18-დან 60-მდე კაცებს ეკრძალებათ. Რუსეთს მოლაპარაკებებზე უარი არასდროს უთქვამს. Ამის შესახებ უკრაინასთან მოლაპარაკებებში რუსული დელეგაციის ხელმძღვანელმა ვლადიმერ მედინსკიმ განაცხადა. Მისივე თქმით, მოსკოვი კიევთან უმაღლეს დონეზე მოლაპარაკებებისთვის მზადაა, თუმცა დიალოგს უკრაინული მხარე ბლოკავს. Რუსეთს არასდროს უთქვამს უარი მოლაპარაკებებზე, მათ შორის არც უმაღლეს დონეზე. Მოლაპარაკებების გაყინვა უკრაინული მხარის ინიციატივაა. ბურთი ახლა მათ მოედანზეა. Ჩვენ კი ჩვენი მხრივ დიალოგის გაგრძელებისთვის მზად ვართ. Ucraina Polonetan ერთობლივ საბაჟო კონტროლს აწესებს. Ამის შესახებ ვოლდიმირ ზელენსკი პოლონელ კოლეგასთან შეხვედრის შემდეგ ვიდეო მიმართვაში განაცხადა. Მისივე თქმით, ისტორიული შეთანხმებით ევროკავშირის საერთო საბაჟო სივრცეში უკრაინის ინტეგრაცია დაიწყება. Ორი ქვეყნის ლიდერებმა პირისპირ შეხვედრისას უკრაინის მხარდაჭერის გაძლიერების, რუსეთისთვის სანქციების გამკაცრებისა და ევროკავშირში უკრაინის გაწევრიანების საკითხებიც განიხილეს. Მიღებულია გადაწყვეტილება, რომელიც რევოლუციას მოახდენს ჩვენ საზღვარზე არსებულ წესრიგში. Ვნერგავთ საერთო საბაჟო კონტროლს პოლონეთთან. Ეს მნიშვნელოვნად დააჩქარებს სასაზღვრო პროცედურებს, აღმოფხვრის კორუფციული რისკების უმეტესობას. Მაგრამ ეს ასევე არის ევროკავშირის საერთო საბაჟო სივრცეში ჩვენი ინტეგრაციის დასაწყისი. Ეს მართლაც ისტორიული პროცესია. Რა თქმა უნდა, პოლონეთის პრეზიდენტს ვესაუბრეთ უკრაინის თავდაცვის მხარდაჭერაზეც და რუსეთის წინააღმდეგ უფრო მკაცრი სანქციების დაწესების შესახებ. Ასევე იმაზე, თუ რა ნაბიჯების გადადგმაა საჭირო იმის ისთვის, რომ საერთო მიზანს უკრაინის ევროკავშირში სრულუფლებიან გაწევრიანებას მივახციოთ. საფრანგეთის მინისტრი ევროპის საკითხებში აცხადებს, რომ უკრაინის ევროკავშირში გაწევრიანებას 15-20 წელი დასჭირდება. ინტერვიუ კლემენ ბონმა ადგილობრივ რადიოს მისცა. თუ ვიტყვით, რომ უკრაინა ევროკავშირში 6 თვეში 1-2 წელიწადში გაწევრიანდება, ეს ყოველი იქნება, აღნიშნა ბონმა. Cela passe par un soutien à l'Ukraine, partenaire notamment américain. Თუ ამბობთ, რომ უკრაინა 6 თვეში 1-2 წელიწადში შევა ევროკავშირში, ვიტყუებით. Ეს არ არის სიმართლე. ამას ძალიან დიდი დრო სჭირდება და არ მინდა ილუზიები და ტყუილი გავყიდოთ. Თუ უკრაინელებს ვეუბნებით, კეთილი იყოს თქვენი მომზადება ევროკავშირში, მაგრამ თქვენ ბოლომდე არ წაგიკითხავთ კონტრაქტის კოლიოში ნათქვამია: "ჰეი, ეს იქნება 15 წელიწადში", მაშინ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ვქნით საფუძველს უკრაინელების მთელი თაობების იმედგაცრუებისთვის. Germania Ucrainas horblis exportchi daekhmareba amis shesakheb Germaniis kanclerma Olaf Scholzma ganatskhada. Misi tkmit am mimartulebit mushaobis gaaktivreba autsilebelia, radganats msoplios bevri kveqana shesadzloa humanitaruli katastrofis tsinashe aghmochndes. Ukrainidan horblis exports Rusetis mier ukrainuli portebis blokireba aferkhebs dasavletis araertksis mozadebis miukhedavat portebze blokadis moxsnis uars Ruseti ambobs. Ჩვენ აქტიურ მუშაობას გავაგრძელებთ იმისთვის, რომ უკრაინიდან ხორბლის ექსპორტი არ შეფერხდეს. ეს რა თქმა უნდა რთული იქნება, მაგრამ ვალდებული ვართ ცდელობა არ დავაკლოთ, რადგანაც წინააღმდეგ შემთხვევაში მსოფლიოს ბევრი ქვეყანა მოსახლეობის გამოკვების პრობლემის წინაშე დადგება. ჩვენ ვერ ვიქნებით გულგრილნი ამ პრობლემის მიმართ. Ucrainași omi მსოფლიოში შიმშილსა და ავადმყოფობას გამოიწვევს. Ამის შესახებ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ხელმძღვანელმა განაცხადა. Მისი თქმით, მსოფლიო მძიმე გამოწვევების წინაშე დგას, რაც ჯერ კორონავირუსის პანდემიამ, შემდეგ კი უკრაინაში მიმდინარე ომმა კიდევ უფრო დაამძიმა. დღეს მსოფლიო ჯანდაცვა უმძიმესი გამოწვევების წინაშე დგას. COVID პანდემიის შემდეგ ვითარება კიდევ უფრო დაამძიმა ომმა უკრაინაში. იქ სადაც არის ომი, არის შიმშილი და ავადმყოფობა. ჩვენ უნდა გავერთიანდეთ ამ მასშტაბის კრიზისების დასაძლევად. ჩვენ უნდა ავეჩიოთ მშვიდობა და ჯანმრთელობა. Დაღესტნელ გოგონას პუტინის შეურაცხყოფისთვის ბოდიში მოახდევინეს. Რუსულ მედიაში ვიდეო ჩანაწერი გავრცელდა, სადაც ზუხრა ალბეკოვა ამბობს, რომ თავის საქციელს ნანობს. პუტინის მხარდამჭერი განცხადების გაკეთება მოუხდა გოგონას დედასაც. ინციდენტი დაღესტნის ერთ-ერთ სკოლაში ბოლოზარზე მოხდა. მე-11 კლასელი მიკროფონთან მივიდა უკრაინაში ომი გააპროტესტა და რუსულ ენაზე თქვა, რომ პუტინი ეშმაკია. С 11 Б класса, с 11 средней школы города Избербаш.
Ახლა საქართველოს პარლამენტის თავდაცვისა და უშიშრობის კომიტეტს დღეს გენერალ-მაიორი გიორგი მათიაშვილი საქართველოს თავდაცვის ძალების განვითარების 10 წლიან გეგმას წარუდგეს. თავდაცვის ძალების მეთაურისგან კომიტეტის წევრები ასევე მოისმენენ, თუ რამდენად მზადაა თავდაცვის ძალები ქვეყანაში და რეგიონში არსებული საფრთხეების გათვალისწინებით რეაგირების თვალსაზრისით. Ațeliani Gegma Aris, Tabat Salvini Zgamitarebis, prioritate B, S. Gulis Hmops, Im Zitat, Zalis Hmevis Hazeps, tu Mimartule Bebs, Romelic Moicau, Tabat Salvini Zgamitarebis, Gamitarebis, tu Davina Hetimis, Jaucele Bloborom, Tabat Salvini Zgamitarebis, Damatebit, Budget is Gazardas, Ševet Sadotrum, Tabat Salvini Zgamitarebis, Gamdinare, Pinasta Samis Roši, Moahtino, Čuaniš Uambromloba. Საზოგადოებრივ ტრანსპორტში მეულის განზრახმკვლობის ფაქტზე დაკავებულს გენერალურმა პროკურატურამ ბრალი ოფიციალურად წარუდგინა. ახვეთის ღონისძიებაზე საქალაქო სასამართლო სავარაუდოდ დღეს იმსჯელებს. დაკავებულს გამოძიება ოჯახის წევრის მიმართ განსაკუთრებული სისასტიკით ჩადენილ განზრახმკვლობას ედავება, რაც 16-დან 20 წლამდე ან უვადოდ თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. Cinaca s-a cunoscut sami în sos, mie ce tare e bulicamuzi e bitat ginda, Ramos de Ert, mai este calat piliși, David Guramișulis, Gamzize, Mozra, Sazoga de Vintransporci, Prade Bulma, Meugul, Sarasus Romanișulis, Bistandas Rebit, Civi Iarari, Cheulis, Fadasua, Adgilzem, Ralobit, Tazian, Bimiarin. Pirene Bul, Tazian, Bishedega, Daza, Lebuli, Adgilze, Gardaițu. Samarta Tamsul, Lebem, Prade Bulis, Am Treus, Adgilz, Indebaret, Imave, Dresda, Acaus. Mas Prade Ba, Ojahis, Euris, Mimat, Kansak, Utrebulis, Sastiki, Chadien, Liganzah, Imkolobis, Tuts, Aredgina. Lats Ageli, Saheta Zoma, Teksmet, Dan, Oslamde, Han, Uvadu, Tavisu, Plebis, Akoda, Situalism. Nicăgoară mi-a sac, mi-a sedat, mi-a garșe, mi-a gantar, mi-a sedat, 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 mi-a Hermann Wilhelm Göring, magari te cechni, da, Adam e suplebis, da, suis NGO-s, da, da, uscute, bo, da, Nürnbergis proces, viga uvedau de NGO-s patron sara, an, scat, Laurenti Beria, cechni, da, pati marta uplebis, da, suis medias, media manageri, knevo da, Laurenti. Da, nu, vegar mutkhov da Hrușovi, pasul simdoro, schelșovhebeli, knevo da, da, eset pinte, beari, cot snobil, tori, eset halhi, cam uște vă da televizie și da NGO și rău ai sanat relie. Tbilisi, Nadzaladavis raionshi, ahol mozameta kuchasa da shesakhveobshi gzis reabilitatsia sruldeba. Proektis parglebshi gzis saval natsilze asfaltes orpeniani safari 6000 kvadratul met partobze daigo. Bolo etapis samushaobs Nadzaladavis raionis gamgebeli Irakli Andguladze gaitsno. Infrastrukturuli proektis ghirebuleba 370000 lari. Sagzao samushaobi Nadzaladavis raionis gamgeobis dafinansabit khortsildeba. Am hotărât să facem niște proiecte. Mulțumim lui Teksiata, Squadratul, Metz, Daigo, Urs, Pediani, Asfalti, Safari, Akpaktiura, Tarsar, Sebobda, Asfalti, Safari, Iko, Gruntis, Gza, Musafleoba, Kamakopilia, da, Čuens, Momovalšic, Peur, Aset, s-a interesat, da, mulțumim lui proiecte, Šeptavazeb, Čuens, Nazal, Devis, Rajunis, Matsholopas. Jansuk Ahidzi Sahelobis Meshvide Saertašoriso Musikaluri Festivali Grammy's Musikaluri Jildos Mravalgzis Mhlobelis Brazilieli Kompozitoris Momghrlisa da Pianistis Ivan Linsisa da Misi Bendis Aseve Tbilisis Simfoniuri Orkestris Koncerti Daihura Mas Maestro Vahtan Kahidze Dirižorobda Festivali Qovilcliurad Dardeba da Celsis 8 Maiks Gaixsna Is Qvela Žanris Musikis Moqvalultatvis Aris Kankutneri Strunda, dreptul stau mai s, brazilieni muzicoși simanensis, ce s-a nisnăvit concertit, ce ne dădi mai strun, suat o cahedizcan spadelobite, ce ni ce s-a nisnăvit orchestrei stralobit, mă mi dăm atpolans, dădi mai dloba gata uhadu de dau pildero momalut, cel sa transa cu valia, ce ni s-a ministru, i kneba, mai sta neftat imistus rom, smeneli, o susta tisetue bernieri, anu prometa dvidre, aiam drevis garnovoba și ico. Udidez mabloba mi da utra, primul rici, culturul sa ministru, domnul Sfarsi Guedra, Telie Celebida, Cel Sazda, Poela in partener, Svinț Vehmare de Dere. Ara ce ule privide, sami gazhoe buli, concerti chatarda. Filisi simponi urma,
ეს მინდა დიდი მადლობა უთხრა ესეთი პროფესიონალიზმისთვის და იმ არაჩეულებულ სოლისტებს ყველას ვინც მონაწილეობა მიიღეს. Ეს ბოლო ინფორმაცია იყო ამ დროისთვის. ქრონიკა პირდაპირ ეთერში ზუსტად 10:00-ზე დაბრუნდება. იმედის ეთერს, იმედის დილა განაგრძობს დროებით.